მოგესალმებით, პალმსემულო ტელემაყურებლობა. Თქვენს წინაშეა სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი ალეკო კაკაურიძესთან ერთად. მე მისი წამყვანი გახლავართ. დარწმუნებული ვარ, დღევანდელი ჩვენი გადაცემა დიდ ინტერესს გამოიწვევს, ვინაიდან იგი საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს ეხება. გუნდს, რომელმაც ზესტაფონელ გულშემატკივარს უამრავი სიხარული მოუტანა, უამრავი დაუვიწყარი წუთია ჩუქა, ბევრი გამარჯვების თანაზიარი გახადა. სასიხარულოა, რომ ზესტაფონი ერთი ლიგით დაწინაურდა და ეროვნულ ლიგას ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა. მართალია, მეოთხე ლიგა არ არის ის, რაც ზესტაფონელ გულშემატკივარს უნდა, რაც ამ გუნდის ტრადიციებს, რაც ამ გუნდის წარსულს შეეფერება, რაც ამ გუნდის გეზს უხდება, თუმცა მაინც სასიამოვნოა, რომ ოდნავი პროგრესი არის და მარტივი არითმეტიკაა, რომ მეოთხე ლიგა ჯობია მეხუთე ლიგას. ამდენად ლოკალური წარმატება სასიხარულოა იმის შემდეგ, რაც ყველასთვის ცნობილი პროცესების შემდეგ გუნდმა დაიწყო ხელახალი ფუნქციონირება, დაიწყო ხელახალი აღმასვლა. თუმცა ამის პარალელურად სამართლებრივ სივრცეში რა თქმა უნდა გრძელდება მუშაობა იმის თაობაზე, რომ ზესტაფონი დაბრუნდეს იქ, სადაც მისი ადგილია. შარშანდელმა სეზონმა, რომელიც გუნდმა მეორე ადგილზე დაამთავრა რეგიონულ ლიგაში, დიდი ინტერესი გამოიწვია ზესტაფონელი გულშემატკივრებისა. მოგეხსენებათ, სულ ერთი ნაბიჯი დააკდა პირველ ადგილზე გასვლამდე ზესტაფონს და რო არა, უფრო მეტად სუბიექტური ფაქტორების ერთობლიობა გუნდი ამას ნამდვილად შეძლებდა და თამაშს ამას იმსახურებდა. თუმცა მოხდა ის, რაც მოხდა, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ მიღებულია გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მეოთხე ლიგა გაფართოვდა და შესაბამისად აბსოლუტურად ყველა სპორტული პრინციპის დაცვის ზესტაფონს მოუწია იქ ასპარეზობა. რა თქმა უნდა, ეს ახალი გამოწვევაა გუნდისთვის, თავისთავად ცხადია ისიც, რომ პასუხისმგებლობა იმატებს, რადგან ერთით მაღალი ლიგა, იქ სულ სხვა დონეა, სულ სხვა გამოწვევები დგას, სულ სხვანაირი კლასია, მიუხედავად იმისა, რომ მაინც მეოთხე ლიგაა, თუმცა სხვაობა არის მეხუთე ლიგასთან, ამას სჭირდება ბევრი მუშაობა, ამას სჭირდება გუნდის გაძლიერება, ყველასათვის საყვარელი გუნდის აწყოზე და მომავალზე გვინდა ვისაუბროთ დღეს. დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის მენეჯერი სერგო ბუტკარაძე, რომელიც ამომწურავად უპასუხებს ყველა ჩვენს კითხვას. რა თქმა უნდა, საინტერესოა რა გეგმები აქვს საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს, რომელიც ერთი ლიგით დაწინაურდა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთი ლიგით დაწინაურება, ეს მოგილოცოთ არა იმიტომ, რომ ეს არის, რაც ზესტაფონელ გულშემატკივარს უნდა, უბრალოდ იმიტომ, რომ დაფასდა ის დიდი შრომა, რაც ჩადებული იქნა წინა სეზონში. მე მიმაჩნია, რომ გუნდი ღირსი იყო ისედაც ყოველგვარი თქვათ გაზრდის გარეშე ეთამაშა მეოთხე ლიგაში, თუმცა მოხდა ის, რაც მოხდა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ინიციატივით გუნდი ასპარეზობს მეოთხე ლიგაში. მინდა ჯერ ზოგადად სიტუაციაზე გკითხოთ, რა ვითარება გვაქვს ახლა და შემდეგ უკვე კითხვებით წარმართოთ ჩვენი საუბარი. მოვახსენოთ ტელემაყურებლებს, რა ხდება დღეს გუნდში, რა სიტუაცია არის, როდი დაიწყებთ მოსამზადებელ პროცესს და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ბატონო ალეკო, მივესალმო ტელეკომპანია Argos მაყურებელს. მინდა მოგილოცოთ ძალიან კარგი არაჩვეულებრივი პროექტის დაწყება, მე თქვენს გადაცემას გულისხმობ იმ ვითარებაში და სიტუაციაში, როდესაც საკმაო დეფიციტია ხარისხიანი სპორტული, ასე ვთქვათ, გნებავ ტოქ-შოუების და ზოგადად, ასე ვთქვათ, სპორტული პროდუქტის, თქვენი გამოძღება ძალიან მისასალმებელია და ძალიან მიხარია, რომ ჩემი მშობლიური ქალაქის ტელევიზიაში განხორციელდა. მოგესალმებით. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, მოლოცვით დავიწყებ, მე ალბათ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის დიდი უმრავლესობა გულშემატკივრების დამეთანხმება იმაში, რომ ასე ვთქვათ, მოლოცვის მიმართულებით ცოტა, ასე ვთქვათ, ალბათ მეც და ჩვენი გულშემატკივრის უმრავლესობა მიიჩნევს, რომ მოსალოცად მაშინ გვექნება საქმე, როდესაც ჩვენ კუთვნილ ადგილს დაუბრუნდებით, იმ ადგილს, საიდანაც უსამართლოდ და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ნორმების და სამართლიანობის საწინააღმდეგოდ მოხდა ჩვენი მოკვეთა 2015 წლის აპრილში. თუმცა მინდა დაგეთანხმოთ, რომ ეს გადაწყვეტილება, რაც იქნა მიღებული, ეს რამდენიმე დღის წინ,
ნამდვილად მისასალმებელია. მინდა გითხრათ, რომ ასე ვთქვათ, მეორე სიცოცხლე კლუბის დაიწყო მას შემდეგ, რაც 2016 წლის ზაფხულზე შეიქმნა ჭაბუკთა გუნდი, 17 წლამდელთა ჭაბუკთა გათამაშებაში ჩავებით მაშინ და მას შემდეგ აი ამ გუნდმა საკმაოდ წარმატებით იასპარეზა შემდეგ სეზონში, მეორე ვიცე-ჩემპიონი გახდა საქართველოს. შემდგომ უკვე გადაწყვეტილი იქნა მიღებული გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ გვიასპარეზა რეგიონ ლიგაში, ფეხბურთის ფედერაციამ ჩვენი თხოვნა, ასე ვთქვათ, დააკმაყოფილა რეგიონ ლიგის მონაწილეთა შორის, ასე ვთქვათ, მოხდა ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩასმაც და ნუ ეს ორი წელი გავატარეთ ამ ტურნირში. საქმე ის არის, რომ ხა როგორც იცით, უმრავლესობა ფეხბურთელების, რომლითაც დაკომპლექტებული იყო გუნდი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ადგილობრივი სკოლის აღსაზრდელები გახლდნენ 2000-იანი, 2001-იანი ჭაბუკები იყვნენ უმრავლესობა და ნუ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება ისევ თუმდაც მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ მივიჩლიებდით ამ გადაწყვეტილებას სამართლიანად, გადაწყვეტილებას, რომ არა ვართ იქ, სადაც უნდა ვიყოთ, ხო? იმისათვის, რომ პროცესი საფეხბურთო ცხოვრების არ შეჩერებული იყო, იმისათვის, რომ განვითარება ამ ბავშვების თუმდაც და კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, ასაკობრივი გუნდებიც ყავს, როგორც მოგეხსენებათ, პროცესი საფეხბურთო ცხოვრების უნდა გაგრძელებულიყო და სწორედ ამით იყო განპირობებული ჩვენი გადაწყვეტილება დაბალ ლიგაში ასპარეზობის შესახებ. ნუ მოხდა ისევ ერთი წელი, ცოტა დაგვაკლდა ერთხელ შარშან დიდ ბრძოლაში ვიყავით და მოკლედ თქვენ უკვე ბრძანეთ იმის თაობაზე, რომ სხვადასხვა სუბიექტური ფაქტორი იყო ჩართული. გუნდი საკმაოდ კარგ ფეხბურთს აჩვენებდა, როგორც მოგეხსენებათ, გუნდში გამოცდილი მწვრთნელი, ზესტაფონელი მალხას ღონღაძე მუშაობს და მოკლედ საკმაოდ საინტერესო რამ გამოგვივიდა. მინდა გითხრათ და ვფიქრობთ, რომ აი ესე გავაგრძელოთ და ახალი გამოწვევების წინაშე დავდექით. ფეხბურთის ფედერაციამ, როგორც ბრძანეთ, მიიღო გადაწყვეტილება ლიგა 4-ის გაფართოების შესახებ და სპორტული პრინციპის მიხედვით ჩვენ ასე ვთქვათ, იმ გუნდებს შორის ვიყავით პირველი, რომელსაც უნდა იასპარეზა ამ ლიგაში და სიამოვნებით დავთანხმდით ფეხბურთის ფედერაციის შემოთავაზებას. თემა თავისთავად ძალიან საინტერესოა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დღეს ამოვწუროთ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მრავალათასიან არმია ჩვენი ზესტაფონელის გულშემატკივრებს აინტერესებს ეს თემა, თუმცა მე მანამდე პირველ რიგში მინდა ვიკითხო დაფინანსების თაობაზე, იმიტომ რომ დამეთანხმებით მნიშვნელოვანი წილად არის დამოუკიდებელი კლუბის წარმატება იმაზე, თუ რა ფინანსური შესაძლებლობები აქვს მას. მე რამდენადაც ვიცი, ახლად ამოწეულ გუნდებს, ასე ვთქვათ, ვინც ფეხბურთის ფედერაციამ ამოწია მეოთხე ლიგაში, დაუტოვა ძველი ლიგის დაფინანსება 50,000. ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის რამე მაღალი მიზნების დასახვისთვის და აი მე მინდა კლუბის ხელმძღვანელობის მხრიდან ალბათ მოდის დახმარების ინიციატივა, აი ამაზე რომ ვისაუბრო, თქვათ რომ ამ ფულზე არ ხართ ალბათ მარტო დამოკიდებული. ბატონო, ფეხბურთი საკმაოდ ზვირი სიამოვნება არ არის ახალი და მე არ ვარ ამის აღმომჩენი, ნამდვილად დაგეთანხმებით. მართალია ის ინფორმაციაც, აბსოლუტურად სწორი ინფორმაციას ვფლობთ იმის თაობაზე, რომ ის 6 გუნდი, რომელიც დაწინაურებული იქნა ლიგა 4-ში რეგიონ ლიგიდან, ეს პირველივე პირობა, რაც იქნა გაჟღერებული ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელების მხრიდან, ის იყო, რომ ითამაშებთ ერთი ლიგით მაღლა, მაგრამ დაფინანსება იქიდან გამომდინარე, რომ ფონდს თავის გეგმები აქვს, გაწერილი აქვს ბიუჯეტია და შესაბამისად იქ ცვლილებების შეტანა აღარ ხერხდება შესაბამისად. თუ კი თანახმა იქნებით, ითამაშებთ. ხო, ნუ ჩვენ არ დაფიქრებულ ვართ. თანხმობა განვაცხადეთ და ხა ცხადია 50,000 ლარი ის თანხა არ არის, რომელიც ასე ვთქვათ, ამ საქმეს დაგეხმარებოდა ამის, ასე ვთქვათ, მოგვარებაში ყველაფრის საორგანიზაციო საკითხების. თუმცა მინდა გითხრათ, რომ არც შარშან გვიასპარეზია მხოლოდ აი ამ დაფინანსების იმედად საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის მფლობელი, ბატონი ილია კოკაია შარშანაც გვეხმარებოდა, თუმცა მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, ჩვენ დავდექით იმ სიტუაციის წინაშე, რა სიტუაციის წინაშეც დავდექით წელს, ხა ფაქტია, რომ 10 გუნდი გაცილებით უპირატეს მდგომარეობაში აღმოჩნდა, 150,000 ლარით სახელმწიფო ფონდიდან დაფინანსებას გულისხმობ, ამაზეა საუბარი. ჩვენ, ხო რა თქმა უნდა, სულ სხვა მიზნების დასახვა გვიწევდა ადგილის შენარჩუნებისათვის ბრძოლა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ
კლუბის მფლობელთან უშუალო კონსულტაციების შემდეგ ასე ვთქვათ საკმაოდ სიტუაცია საკმაოდ დამაიმედებელი მიმართულებით განვითარდა გვაქვს ასე ვთქვათ დახმარების იმედი კლუბის ხელმძღვანელობის მხრიდან და გარდა ამისა გვაქვს ასე ვთქვათ რაღაც შანაფიქრები იმასთან დაკავშირებით რომ რაღაც პარალელურად არსებობენ ასე ვთქვათ ადგილობრივ დონეზე ადამიანები რომლებიც ასე ვთქვათ გარკვეულ ინვესტირებას ამ პროექტში ფიქრობენ, ცდილობენ და ამ ხალხთან მუშაობას ნამდვილად ვაპირებთ ახლა ბევრი ასე ვთქვათ დეტალი, ბევრი საკითხია გასავლელი, თუმცა საკმაოდ იმედია ვთქვათ განწყობილები მოკლედ. ძალიან კარგი. შემდეგ კითხვა მექნება ასეთი რა თქმა უნდა გუნდის ვთქვათ მიზანი არ არის ის რომ დიდხანს გაჩერდეს ამ ლიგაში და რა თქმა უნდა ფიქრი არის გადასვლაზე დაწინაურებაზე. მე ვიცი რომ ჯერ რიგი მიზეზების გამო არც კალენდარი გვაქვს, არც ვთქვათ იქ რაღაც საკითხებია მოსაგვარებელი, არც ოფიციალური ცხრილი არ გაქვს, თუმცა მაინც მინდა შეგეკითხოთ, აი გათამაშების ფორმულა რა ვიცით ფორმულის შესახებ და აი რამდენ გუნდთან მოგვიწევს მეტოქეობა. კი ბატონო, მოგახსენებთ, ნუ ახლა თქვენ ძალიან იმის თავობაზე რომ კალენდარი ჯერაც არ არის, ახლა თქმა უნდა იმითაა განპირობებული პირველ რიგში რომ გადაწყვეტილება სულ ახალი მიღებულია, რაღაც ერთი კვირა 10 დღე ალბათ. იმის თაობაზე რომ ლიგა იზრდება, აქ მთელი რიგი ასე ვთქვათ მოსამზადებელი სამუშაოები აქვს ჩასატარებელი ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილებას და მიდის მუშაობა ჩვენ აქტიურად ასე ვთქვათ კონსულტაციების რეჟიმში ვართ ყოველდღიურში და გარდა ამისა არის ერთი ასე ვთქვათ მომენტიც კიდე გარდა ამისა ერთი გუნდის ასე ვთქვათ იმ 16-დან ერთ-ერთი გუნდის საკითხია გაურკვეველი, ახლა არ აქვს მაგას ალბათ დაზუსტება არ არის აუცილებელი ის კლუბი თავის პრობლემებს ასე ვთქვათ მოაგვარებს არ მოაგვარებს იმის და მიხედვით გაირკვევა მე-16 გუნდის ვინაობა. ხო, რაც შეეხება ჩვენს მეტოქეებს, საკმაოდ საინტერესო ტურნირი გველის. თითქოს უნდა ვთქვა პირველ რიგში გეოგრაფიული ასე ვთქვათ პრინციპით ჩამოვყვები ალბათ ჩვენი მეტოქეები 15 გუნდია სულ. აქედან არის 4 სამეგრელოს წარმომადგენელი, ესენია ოდიში 1919 ზუგდიდი, ეს არის სენაკის ეგრისი, წალენჯიხის სქური და ჩხოროწყუს სამეგრელო. გარდა ამისა, ქედის ბეთლემი. 4 ვართ იმერული გუნდი, ვანის სულორი, ჩვენი შარშანდელი მეტოქე, კი ბატონო. გარდა ამისა, ჭიათურის მაღაროელი, ჩვენ და ხონის იმერეთი. ბორჯომი, რომელიც შარშანდაქვეით და მესამე ლიგიდან ჩვენი მოწინააღმდეგეა ერთ-ერთი ასევე. და გარდა ამისა 6-ია, თბილისში ბაზირებული კლუბი. ესენია მოგახსენებთ ვარკეთილი, ესეთი კლუბი, მარნეული სალგეთი თბილისში ბაზირებულია, თბილისში ასპარეზობს, ესე ვიცი. გარდა ამისა ვიჯორჯიას სათადარიგო შემადგენლობა, ვიჯორჯია 2, მერანი, თბილისის მერანი, ასე ვთქვათ მეორე გუნდი, ესეც. დიდუბე, ასე ვთქვათ ჩვენთან ერთად დაწინაურებულია და ჩვენ მგონი ყველა ვთქვი. კი, დიახ. და ორი გადადის რამე? ორი გადადის, ესე იგი, იცით რა არის, დებულება სანამ არ იქნება, მაგას საუბარი ცოტა ნადრევია, თუმცა, წინასწარი ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ვრცელდება და ვიცით, რომ ესე იგი, ორი გუნდის აღზევებაზე იქნება საუბარი, ხოლო რაც შეეხება გასავარდ გუნდებს, 4 გუნდი დატოვებს ლიგას და შესაბამისად 4 გუნდი საკმაოდ დაძაბულ ჩემპიონატს პროგნოზირებ მე პირადად ამ გავარდნა დარჩენის იმიდან გამომდინარე, მე ესე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო და დაძაბული ტურნირი იქნება. შეკითხვა მექნება შემდეგი, რომელიც ეხება გუნდის იმ ადგილობრივ წევრებს და სამწვრთნელო სტაფს, რომელმაც ზესტაფონი, ასე ვთქვათ, გაცოცხლებული ზესტაფონი აქამდე მოიყვანა. გააგრძელებს თუ არა მალხაზ ღონღაძე მოღვაწეობას მთავარი მწვრთნელის პოსტზე და აქვე მექნება შეკითხვა ფეხბურთელების თაობაზე. ეს არ ახალია ახლა ქართულ საფეხბურთო თემში, რომ მე არ მოწონს პირდაპირ გეტყვით ეს ტენდენცია, აღზევდება თუ არა გუნდი ახალ ლიგაში, ძალიან ხშირად ხდება უარის თქმა იმ ძველ კადრებზე, მიგრაციის პროცესი და ასე ვთქვათ, უარს ამბობენ ამ ფეხბურთელებზე იმ მოტივით, რომ იცი რა ჩვენ ახლა ახალი ბევრად უკეთესი ფეხბურთელები უნდა მოვა, ხა უკეთესი ყოველთვის მოვა ფეხბურთში, თუმცა მეორე საკითხია, რომ ეს ხერხემალი ინგრევა და ახალი გუნდის. აი თქვენთან როგორ ყურებთ ამ პროცესს? ახალ წვეულებზე ჩვენ შემდეგ ვისაუბრებთ და აი ახლა ჯერ აი კონკრეტულად ზესტაფონელ ბიჭებზე ვთქვათ, ასე ვთქვათ, აი ახლომდებარე რაიონებიდან. კი ბატონო, მოგახსენებთ პირველ რიგში რა გიდასტურებთ იმას, რომ ალხაზ ღონღაძე
კვლავაც გააგრძელებს მუშაობას. მე მიმაჩნია, რომ წვრთნელისთვის ეს ახალი გამოწვევაა, ერთი ლიგით მაღლა ავედით და მალხაი საკმაოდ საინტერესო მწვრთნელია მინდა გითხრათ. საკმაოდ ესეთი ვთქვათ, ბევრი საინტერესო იდეების ხორცს შემსხმელი და ცხოვრებაში ასე ვთქვათ გამტარებელი და მე ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ მაგ მიმართულებით რამე ასე ვთქვათ ცვლილებების საკითხი არც აქტუალური არ ყოფილა და არც საჭიროება არ იყო მამის. დანარჩენს მომავალი გვიჩვენებს, ყველანი ერთად შევხედავთ რა და როგორ განვითარდება. რაც შეეხება გუნდს, უშუალოდ ფეხბურთელებს, მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე შარშანდელი შემადგენლობიდან იცით რა არის ახლა ეს მიგრაციის პროცესი აქტუალურია მარტო ფეხბურთში კი არა, ზოგადად ცხოვრებაში. იცით რომ ნახევარი საქართველო კონკრეტ უკეთესი ბედის საძიებლად წასულია საზღვრებს გარეთ და რამდენიმე ახალგაზრდა ფეხბურთელმა დაგტოვა ასე ვთქვათ ელემენტარულად საყოფაცხოვრებო მიზეზების გამო და საუბარია იმაზე ოჯახი გადაბარგდა თბილისში ზოგი სწავლის პროცესს ასე ვთქვათ შეუდგა და შესაბამისად ასევე თბილისში მოღვაწეობა უწევთ და ზოგი საინტერესო მომენტია ის რომ მე გუნდიდან წასულებსაც უფრო მეტი კონკრეტულად ვიტყვი ორი ფეხბურთელი ჩვენი გიორგი ხუჯაძე და სულხან ხრიანაძე ვიჯორჯიაში რამდენადაც ვიცი უკვე წევრები არიან ვიჯორჯია მეორე გუნდზეა საუბარი თორნიკე ჭურაძე თბილისის მერანში წავიდა უმაღლესი ლიგის გუნდში და თორნიკე ახვლედიანი რომელმაც ძალიან შეგვაყვარა თავის ზესტაფონელ გულშემატკივარს და უშუალოდ კლუბის წარმომადგენლებს თბილისის დინამოს სულ ფასოვანი წევრი გახდა, ის სწორედ გუშინ მოხდა კონტრაქტის ხელმოწერა, 3 წლიან კონტრაქტს მოაწერა ხელი და მე ძალიან მიხარია ის რომ ახლა არ მიხარია რა თქმა უნდა ის რომ მიგრაციის პროცესს ვერანაირად ვერ ვეწინააღმდეგებით, თუმცა ის რომ ბიჭები ვინც მიდიან სერიოზულ გუნდებში და აგერ უმაღლეს ლიგაში აქედან ორი წასული, თბილისის დინამო ახლა როგორც მოგეხსენებათ 16 გზისა თუ არ მახსოვს, ჩემპიონია საქართველოს და ტრადიციული კლუბია. ძალიან გვიხარია რომ თორნიკემაც ასე ვთქვათ სამსახური გაგვიწია, რაც ჩვეულებრივად წარმოაჩინა თავი და ჩვენც შესაძლებლობის და მიხედვით ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, მე ამ თემაზე გავაგზავნებ. არ შემიძლია არ გკითხოთ. უშუალოდ ფეხბურთელებზე დავასრულებ, ადგილობრივებზე და რაც შეეხება, ესე იგი ძირითადად ბირთვს გუნდის შარშანდელი შემადგენლობიდან 9 კაცი 9-10 კაცი, მოკლედ იქ 1-2 თემა შესათანხმებელია, მაინც ფეხბურთელის ასე ვთქვათ სურვილის და მიხედვით გადაწყდება რა თქმა უნდა, თუ ვინმეს წასვლა ენდოება ვერ დავაკავებთ ცხადია, თუმცა უმრავლესობა ისევ გუნდშია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს იქნება სწორედ ის ჩონჩხი, რომელზედაც ახალი შენობის დაშენება უნდა მოხდეს. ახვლედიანის თაობაზე ცალკე მინდა შეგეკითხოთ რა თქმა უნდა მოვლენა როცა მეხუთე ლიგიდან ქვეყნის ჩემპიონ გუნდში მიდის ფეხბურთელი. რა თქმა უნდა ეს ფეხბურთელის დამსახურებაც არის, თუმცა მე სხვანაირადაც მინდა შევხედო. ალბათ ეს ასე ვთქვათ ძალიან კარგი წინაპირობაა ნიჭიერი ფეხბურთელებისთვის, რომლებსაც სურთ კარგ პირობებში მომზადება და შემდეგ კარიერის უფრო მაღალ დონეზე გაგრძელება. სანამ ზესტაფონი არის დაბალ ლიგაში, თუმცა მე მიმაჩნია რომ დროებითია და როგორ მოხდა აი ახვლედიანის ანუ ფაქტია რომ ძალიან მოაწონა თავი იგივე კახაჩხეტიანმაც აღნიშნა ინტერვიუში რომ ზუსტად მან პირველად ნახა ზესტაფონში. ალბათ ეს არის იმის დამსახურება რომ კლუბს ნორმალური მომზადების პირობები აქვს, ნორმალური სტადიონზე თამაშობს, იგივე მიდგომები არის ნორმალური და აი ახვლედიანი როგორ მივიდა მოკლედ ახვლედიანი დინამომდე, ესე იგი ფაქტია რომ ეს ძალიან რთული იქნებოდა ზესტაფონის გარეშე. კი ფეხბურთელმა დიდი სარგებლობა მოუტანა ზესტაფონს და მოკლე დროში შეგვაყვარა თავი, ბევრი გოლი გაიტანა იგივე პირველ თვისებით, მაგრამ მეორე კუთხით რო შევხედოთ ხომ კლუბმაც მას ძალიან ასე ვთქვათ კარგი ტრამპლინი შეუქმნა. მე მინდა გითხრათ თორნიკე მანამდე ზესტაფონში მოსვლამდე ესპანეთში ცხოვრობდა, თამაშობდა ფეხბურთს საკმაოდ კარგ დონეზე, თუმცა მე რაღაც ასე ვთქვათ სხვადასხვა მიზეზების გამო სამშობლოში დაბრუნება მოუწია და მოკლედ უგუნდოდ იყო დარჩენილი ფაქტიურად და ჩვენი მეგობრების და თქვენთვისაც არ არის უცხო საკითხი, თქვენს ჩართული იყავით ამ პროცესში ბატონო ალეკო, მოხდა ისე რომ ასე ვთქვათ ძალიან დაინტერესდა თანამშრომლობით, მე საერთოდ ძალიან მინდა მოვიწონო ახალგაზრდა კაცის სწორი აზროვნება. იქიდან გამომდინარე რომ ფეხბურთს თამაში სურდა, მან
მიიჩნია აუცილებლად და საჭიროდ, რომ ხა იცოდა ჩვენი სიტუაცია, იცოდა რომ სავარჯიშო მოედნები არაჩვეულებრივი გვაქვს, იცოდა რომ დავით აბაშიძეზე ვთამაშობდით და საფეხბურთო აურა და გარემო არსებობდა ამ ქალაქში და მოკლედ ყველანაირ ასე ვთქვათ სხვა შემოთავაზებას და ვარიანტს ამჯობინა აქ საფეხბურთო გარემოში მომზადება და მომზადებული იყო და როგორც ხედავთ ამან ყველაფერმა გარკვეული შედეგები და საკმაოდ კარგი შედეგები მოიტანა კლუბისთვისაც ჩვენ როგორც გახსოვთ საკმაოდ ბევრი გატანილი გოლითაც გამოიჩინა თავი თორნიკემ და ჩვენს ასე ვთქვათ მომზადების თვალსაზრისით სამწვრთნელო შტაბმა ჩვენი გუნდის რაღაც ასე ვთქვათ გარკვეული ასე ვთქვათ სამსახური გაუწიეთ ვფიქრობ ნუ ფაქტია ყოველ შემთხვევაში დღეს თბილისის დინამოს წევრია მე მას მის ახალ გუნდთან და ამ გუნდის მთავარ მწვრთნელთან რომელიც ზესტაფონელი გულშემატკივრისთვის ძალიან ახლო მეგობარია ჩვენი კახაჩხეტიანთან ერთად მრავალ გამარჯვება და წარმატებებს უსურვებთ. ნუ მანამ სანამ ზესტაფონი არ მოვალთ უმაღლეს ლიგამდე. აუცილებლად უნდა შევეხოთ ახალწოვრების თემასაც. რა თქმა უნდა, ახლა მეოთხე ლიგა სულ სხვანაირი კონკურენცია, სხვანაირი ყველაფერს თავი დავანებოთ, ხომ დონია უფრო უკეთესი. ახლა ეს შეიძლება ის დონე არ არის, რაც ზესტაფონი გულშემატკივრს უნდა, მაგრამ შედარებით მაღალი დონეა რეგიონალურ ლიგასთან. რას ფიქრობთ აი ახალწოვრების კუთხით რაზე აკეთებთ აქცენტს? ეს არის თქვათ მე ვიცი რომ ახალგაზრდა ფეხბურთელებზე კეთდება გარკვეულწილად აქცენტი ისეც ვისაც აი გამოუვლია დინამოს სკოლა, გამოუვლია ლოკომოტივის სკოლა, უნდა ფეხბურთს თამაში, რაღაც ეტაპზე შეიძლება რაღაც ოდნავ შეფერხდა მისი კარიერა, ანუ ასე ვთქვათ ძალიან ასე ვთქვათ ჭალებში მოხუცებული გუნდი არ იქნება ზესტაფონი, ხო? ნუ დავიწყებ იმით რომ საბოლოო ასე ვთქვათ საბოლოო სურათი საკადრო თვალსაზრისით ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული, თუმცა გარკვეული კონტურები ამ დროისთვის იკვეთება. მე ხა პერსონალიებს არ მინდა შევეხო, თუმცა ნამდვილად დასტურებთ იმას, რომ ასე ვთქვათ, მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ გუნდი ამ ლიგისათვის დამახასიათებელია გადაბერებულობა, ასე ვთქვათ და ესეთი არ იყოს. მუშაობთ, მართალს ბრძანებთ ისეთ ფეხბურთელებთან, ახლა საფეხბურთო კარიერა ისეთი რაღაცა შეიძლება არაჩვეულებრივი ტალანტი იყო, თუმცა იქ გარკვეული ასე ვთქვათ სუბიექტური ფაქტორების გათვალისწინებით შემადგენლობაში ვერ მოხვდე და ნუ ახლა მაგაში არც დასაძრახია და არც შენს ასე ვთქვათ კლასის ნაკლებობაზე მეტყველებს პირიქით. ხო და აქედან გამომდინარე არიან ესეთი ახალგაზრდები, ვინც სწორად უყურებენ ასე ვთქვათ ბევრ საგანს ამ ცხოვრებაში და ფიქრობს იმას, რომ ამ კარგ მოედნებზე, კარგ პირობებში და კარგ საფეხბურთო გარემოში მომზადება მისთვის ასე ვთქვათ გარკვეული ტრამპლინი იქნება წინ ნაბიჯის გადასადგმელად, ხო და ნუ არიან რამოდენიმე ფეხბურთელი მოკლედ ამ წუთისთვის შემიძლია გითხრათ, ზოგი ზესტაფონის დუბლებში თავის დროზე ასპარეზები, ესეთი ახალგაზრდა ხალხი მოკლედ ვცდილობთ მოკლედ გამოვიყვანოთ დაახლოებით ესეთი რაღაც რომ შეზავება გარკვეული მოახდინოთ გამოცდილებისა და ახალგაზრდობის, თუმცა ეს ახალგაზრდული ჟინი და შემართება ჩვენი გუნდისათვის დამახასიათებელი ასე ვთქვათ, ხაზი ნამდვილად იქნება მოახლოებულ სეზონში. ბატონო სერგო, აუცილებლად უნდა შევეხოთ ახალი სეზონისთვის მზადების თემას. როგორც ვიცი, სადღაც აპრილის დასაწყისიდან ჩვენ ველოდებით ჩემპიონატის დაწყებას. როდიდან აპირებთ გუნდის შეკრებას, მზადების პროცესი როდიდან დაიწყება და რამდენ ამხან როგორც ფიქრობთ, ახლა მე მესმის, რომ მეტოქეები ჯერ თქვათ ჩამოძებნილი არ არის ბოლომდე, იმიტომ რომ უნდა რაღაც დაზუსტებები. აი წინა სასეზონო მოსამზადებელ პროცესში. კი ბატონო, ნუ ახლა იქიდან გამომდინარე გამეორდები, რომ ასე ვთქვათ გარკვეულწილად რთულ იმაში ვიყავით. ენშპილის მდგომარეობაში ჩავარდით, იქიდან გამომდინარე, რომ აი სულ ბოლოს ახლახანს იქნა მიღებული გადაწყვეტილება ლიგის ფორმატთან დაკავშირებით. ჯერაც არ არის გატანილი აღმასკომზე, თუმცა უკვე დეტალები შესაძლებელი არის. მოკლედ სეზონი იწყება აპრილის დასაწყისში. ჩვენ შეკრებას ვიწყებთ, გარკვეული საორგანიზაციო საკითხები არის მოსაგვარებელი, ახლა იქიდან გამომდინარე, რომ ჩამოსული ბიჭებიც იქნებიან გუნდში, არის ახლა ასე ვთქვათ საპაცხოვრებო საკითხების დალაგება აუცილებელია და ასე ვთქვათ ერთ დღეში არ გვარდება, მომზადება გვინდა ამისათვის. ასე ვფიქრობთ, რომ მოახლოეს დღეებში უკვე დაიწყებს ასე ვთქვათ ადგილობრივი ბირთვი და შემოუერთებიან მას შემდეგ, რაც აი ამ
ასე ვთქვათ, მოსაგვარებელ საკითხებს მივხედავთ, ყველაფერი ალბათ 27-ში სრული შემადგენლობით ვფიქრობ, რომ შევიკრიბოთ. რაც შეეხება ამ ხანაგურ შეხვედრებს, მიდის რამდენიმე, ასე ვთქვათ, მიმართულებით კონსულტაციები, მინდა გითხრათ, რომ ასე ვთქვათ, სეზონი მაღალ ლიგებში იწყება მანამდე, გასაგებია. რაც შეეხება ჩვენს ლიგას, ჩვენი ლიგის გუნდებს აპრილში დასაწყები ჩემპიონატის წინ გვიწევს თასზე ასპარეზობაც. ხო, სავარაუდო ახლა ჯერჯერობით აი ზუსტად ეს ყველაფერი არ არის გამოცხადებული და ცნობილი, თუმცა სავარაუდოდ 20 რიცხვისკენ უკვე თასში და თასის გათამაშებაში და ჩავებებით, მანამდე ალბათ ახლა სამწვრთნელო შტაბთან გასავლელი თემაა, საბოლოოდ როგორ ვის შეუთანხმდებით ამ ხანაგურების მიმართულებით, ალბათ 3 მატჩს მინიმუმ მოასწრებთ, მე უკვე თასის გათამაშება და მოკლედ სეზონში შესვლა ესე ნაჩქარევად მოგვიწევს. თუმცა ეს იმას არ ცვლის, რომ ჩვენ ამას ყველაფერს ამ ჩვენ ამოცანას ძალიან დიდი სერიოზულობით ვეკიდებით. ესე იგი, ნათელი რომ უფინოთ ამ საკითხს, თუმცა ეს მე მგონი ახლა არც, მაგრამ არის ვიღაცა თქვათ ვისაც ალბათ აინტერესებს მაინც და ეს კითხვა უნდა დაიშვას. ესე იგი, ზესტაფონი ითამაშებს დავით აბაშიძეზე და ივარჯიშებს ბაზარზე. გასაკვირველია, რა თქმა უნდა, ხა ზესტაფონელი გულშემატკივარი, ხა ჩემთვისაც, ჩემი ოჯახისთვისაც, ყველასთვის, რა ვიცი, თაობებში ეს ადგილი, ასე ვთქვათ, ფეხბურთთან და ფეხბურთის რაღაც საოცრებასთან ზიარების ადგილი იყო და მე ვფიქრობ, რომ ხეჭით რა შესაძლებელია იქ რაღაც გარკვეული სამუშაოები, ასე ვთქვათ, არის ჩაფიქრებული, მინდვრის, ასე ვთქვათ, გამოცვლის საკითხიც დგას დღეს ის რიგში, თუმცა იქ სამუშაოები რაღაც სეზონური ტარდება, შესაძლებელია რაღაც მატჩის ჩატარება ბაზაზედაც მოგვიწევს, თუმცა იქ სისტემატურად არის სამაგისო მატჩის ჩასატარებელი ინფრასტრუქტურაც გაგვაჩნია და პირობებიც და არ ლაპარაკობ მოედნის ხარისხზე, უმაღლესი ხარისხისაა მოგეხსენებათ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია გულშემატკივრის თემაც და მე აი ცოტა რთულია ამ კლუბში მუშაობა, ზოგადად რა კუთხით ვიძახი, რომ ამ ხალხმა იმდენი ნახა, რომ ეს ხალხი უკვე აი თამასა მაღლა აქვს აწეული და აღარ ჯერდება, რომ აი თუნდაც რაღაც მეოთხე ლიგაში ითამაშო და მიიჩნევს დროებითად და ანუ სულ წინ და წინ სიარული უნდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა იყო დროის ფაქტორი არის და ასე ვთქვათ, ერთშპილში მოხდა გუნდის გაკეთება, ხდება უფრო სწორად დღესაც მიდის ეს პროცესი. მიუხედავად იმისა, რომ ბოლომდე რაღაცები არ იყო გადაწყვეტილი და ძალიან მოკლე დროა რაღაცების დალაგებისთვის, ალბათ ზესტაფონის მიზანი იქნება, მიზანი როგორც ასეთი და ეხლა მე უკვე მინდორზე გამოჩნდება ყველაფერი, რომ გუნდმა აინაცვლოს ერთი ლიგით მაღლა. კი ბატონო, მე პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ის ადგილი ჩემი ნებისმიერი გულშემატკივრის თუ ნებისმიერი ჩვენი კლუბის წარმომადგენლის მიერ ნამდვილად აღიქმება ის, რომ ჩვენი ადგილზე დავბრუნდებით მაშინ, როდესაც უმაღლეს ლიგაში ვიქნებით. თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ ახლა პროცესის გაჩერება არ იყო სწორი, არ იქნებოდა სწორი გადაწყვეტილება და ამიტომ ხო ვთამაშობთ იქ, სადაც ვთამაშობთ. რაც შეეხება უშუალოდ იმ საკითხს, რა როგორ განვითარდება, მინდა გითხრათ, რომ სულაც არ არის გამორიცხული, რომ მოვიდეს ის დღე, როდესაც სწორედ სამართლებრივ ჭრილში თქვენ ამაზე გადაცემის დასაწყისში საუბრეთ, ჩვენ ეს საკითხი ისევ დავაყენოთ დღის წესრიგში და შესაბამისი გადაწყვეტილებას ვერც იქნას მიღებული, არც ამას არ გამოვრიცხავ, სამართლებრივი გზებით, რასაკვირველია ისევ და ისევ. ამის მაგალითებიც გვაქვს და ჩვენს გვაქვს ამის საფუძველი. თუმცა მანამ სანამ ასე ვთქვათ, ეს კონკრეტული მომენტი დამდგარა, ფაქტია, რომ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ვივლით იქ სად და როდის და რა ეტაპზე მოხდება ამ გადაწყვეტილებების მიღება, სხვა საკითხია, თუმცა ცხოვრება გრძელდება და ჩვენ მივდივართ ნელ-ნელა ისე როგორც უნდა მივიდეთ. რაც შეეხება ჩვენ გულშემატკივარს, ვიცი რომ ძალიან მაღალი სტანდარტები შეუქმნა ამ კლუბმა, რომელიც თავის დროზე აგერ 2004 წელს ბატონ ილია კოკაიას ინიციატივით და მისი პარტნიორების ინიციატივით შეიქმნა. ამ გუნდმა ძალიან ბევრი სიხარული გვაჩუქა, ორგზის ჩემპიონები გავხდით ამ ქვეყნის, თასის მფლობელები, სუპერთასის მფლობელები, ასე შემდეგ და მე ახლა იქიდან გამომდინარე, რომ
აქ ვცხოვრობ და რეალურად ამ ქალაქში ვარ, ვხედავ იმ ძალიან დიდ მონატრებას და ნოსტალგიას, რომელიც მასიურია ამ ქალაქში. ახლა ნებისმიერ ადგილზე შეიძლება მოხდეს ფეხბურთზე საუბარი დამეწყოთ. აბა როდის დავბრუნდებით ეს ბენზინგასამართ სადგურზე იქნება თუ მაღაზიაში იქნება, მაგის პროგრამის ავადმყოფოში არ ვიცი, ნებისმიერ ადგილზე სულ აი გულშემატკივრების სისტემატურად ამ შეკითხვას სვავენ, როდის. ნუ იმედია რომ ყველაფერი რიგზე იქნება, ჩვენ რასაკვირველია ამ კლუბს უბრალოდ ამ კლუბის ტრადიციებში არ არის ის რომ რაღაც ასე ვთქვათ მაჩანჩალას პოზიციაზე იყოს და შესაბამისად ჩვენ აუცილებლად მაღალი მიზნებისთვის ბრძოლას გეგმავთ. ბატონო, აუცილებლად უნდა შევეხოთ ბავშვთა სექტორს და მე ორი კითხვა მექნება, დავიწყებ ადგილობრივი სეგმენტით. მე ვიცი რომ კლუბთან ერთად ფუნქციონირებს საფეხბურთო აკადემია და თავის დროს ზუსტად ამ აკადემიის აღზრდილმა ბავშვებმა ასე ვთქვათ შექმნეს ის ფუნდამენტი, რომელიც გააცოცხლა ფეხბურთის ზესტაფონში და დღეს რა ხდება ამ აკადემიის კუთხით შემდეგ სეზონში რა ამოცანები გვიდგას, სად ითამაშებენ ეს ბავშვები და რა როგორ მიდის ეს პროცესი რო? კი ბატონო, მოგახსენებთ, ხა სამწუხაროდ მე კიდევ ერთხელ აი მიგრაციის თემას უნდა შევეხო, ხა სამწუხაროდ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი გასულია ქვეყნიდან და ამას ხა სულ სხვა ასე ვთქვათ პრიზმაშია სასაუბრო ამ მიმართულებით. ხო და შესაბამისად, აი ამ გუნდების ახლა ზესტაფონს არასდროს არ ქონდა დეფიციტი იმისა, რომ გუნდის კომპლექტაცია მომხდარიყო. და ზესტაფონი ერთ-ერთი ყოველთვის ხალხმრავალი რაიონი იყო, ასე შემდეგ შეიძლება რომელიღაც მცირე ზომის რაიონში შექმნილა მსგავსი ასე ვთქვათ პრობლემა ჩვენთან, ანუ ეხლა ჩვენს დავდექით და მოკლედ რაღაც გარკვეულ თაობებში რაღაც წყვეტა, რაღაც მოხდა ხო და მას შემდეგ რაც 2000-იანების ერთიანების, ორიანების, სამიანების გუნდი ყავდა ასე ვთქვათ, შევისვენეთ ერთი წელიწადის შარშან და უბრალოდ შევისვენეთ როგორ იმერეთის დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატში ვითამაშეთ, რომელიც იმერეთის ფეხბურთის ფედერაციის მიერა ორგანიზებული. წელს ჩვენ ჭაბუკთა ლიგას უბრუნდებით ისევ, წელს გამოვყავს 15 წლამდელთა გუნდი, 15 წლამდელთა, ესე იგი 2005-6 წლებში დაბადებულები, 6-იანები შარშან, აი სწორედ იმერეთის დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატის ვიცე-ჩემპიონები გახდნენ, მეორე ადგილზე გავიდნენ, თასის ფინალში და ციასპარეზეს. გარდა ამისა, აქ 5-იანებიც დაემატებიან ნაწილი ბავშვები და მოკლედ ჭაბუკთა ლიგის საქართველოს მასშტაბით იმ ტურნირზეა საუბარი, რომელსაც ფეხბურთის ფედერაცია ატარებს უშუალოდ, სადაც ყველა წამყვანი კლუბის ჭაბუკთა გუნდებია ჩართული, აი სწორედ ამ ტურნირში ამ ასაკით ვაპირებთ ასპარეზობას. გარდა ამისა, თქვენ ზესტაფონშიდაც ახსენეთ და ახლა ისევ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანაქალაქელი თუ რა ვიცი თბილისშიდაც ცხოვრობს. მე ვიცი რომ იქაც გვაქვს სასიამოვნო და საინტერესო სიახლე გვაქვს, აი მარტის დასაწყისში იგეგმება ძალიან საინტერესო პროექტის პრეზენტაცია საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ზღვის ბაზა კარგად მოგეხსენებათ, ეს ის ადგილია რომელზეც უკვე წლებია სისტემატურად ემზადება ვარჯიშობს საქართველოს ეროვნული გუნდი, ახლა ჩემთვის როგორცაა ცნობილი ეროვნული ნაკრების დამრიგებელი ვლადიმერ ვაისი კატეგორიულად სხვა ადგილს არ აღიარებს მხოლოდ ზესტაფონის ბაზა და ეს ალბათ რაღაცის ასე ვთქვათ მაჩვენებელი გახლავთ. აი სწორედ ამ ბაზასთან შეიქმნება ჭაბუკთა აკადემია, რომელიც თბილისური რესურსის ასე ვთქვათ ათვისებაზე იმუშავებს. ახლა იცით რა არის, ახლა იცით რომ ბევრი კლუბი არსებობს მსოფლიოში, რომელიც ბავშვთა და ჭაბუკთა აკადემიებს სამხრეთ ამერიკაში, აფრიკაში და რა ვიცი, სხვადასხვა ქვეყნებში აფუძნებს, აზიაში თუნდაც და ახლა საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა რომ თბილისური ასე ვთქვათ გარკვეული რესურსის ათვისებაზე იმუშაოს, მე მგონი ხო. ისევ და ისევ ზესტაფონს გამოადგება იქ გასაკვირველია, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდისთვის კადრების სამჭედლოზე ვფიქრობთ, აი ესეთი ფორმითაც და ხო მინდა გითხრათ, რომ ძალიან სასიხარულო არის ჩვენთვის ის, რომ კლუბს შეუერთდა, ასე ვთქვათ, მენეჯერის სტატუსით ჯაბა დვალი, ჩვენი ექს-კაპიტანი და ჩვენი ძალიან დიდი მეგობარი და გულშემატკივარი და გარდა ამისა, ისიც უნდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის შემადგენლობაში მომავალ სეზონში ჯაბადვალს აუცილებლად ვიხილავთ კიდე. ძალიან სასიამოვნო სიახანო ჯაბამ თვითონ ესე იგი ვთქვათ ორ ფრონტზე იბრძოდა. ორ ფრონტზე როგორც უშუალოდ აქეთ აკადემიის კურირება თბილისური აკადემიის, ასე პარალელურად ფაქტიურად გადაწყვეტილია რომ მინდორზედაც
ძალიან კარგი. აუცილებლად მინდა ჩვენი გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ მოგმართოთ და ხო არაფერი დაგვრჩა სათქმელი იქნებ რამეს დაამატებდით, იქნებ რა ვიცი გულშემატკივარს მიმართავდით, მოკლედ ასე თავისუფალი კითხვას დავიწყო. სათქმელი დამრჩა ის რომ მოკლედ ჩვენ ძალიან სერიოზული გამოცდის წინაშე დგევართ ამ მოახლოებულ სეზონში ძალიან სერიოზული ბრძოლა გველის აქ საკმაოდ მიუხედავად იმისა რომ ლიგა 4-ია და ასე ვთქვათ რანჟირით მე-4-ია დონით საკმაოდ ბევრი გამოცდილი ფეხბურთელები დაკომპლექტებული გუნდი ასპარეზობს ამ ტურნირში. აი არის აქ რამდენიმე გუნდი, სამეგრელოს გუნდები, თუნდაც ვთქვათ, ბორჯომი, ვინც საკმაოდ სერიოზულადაა დაკავებული დაკომპლექტების კომპლექტაციის საკითხით, მაქსიმალურად ცდილობენ ასე ვთქვათ გამოცდილი და ახალგაზრდა ფეხბურთელების ასე ვთქვათ ჩართვას გამოყენებას და მოკლედ მარტივი ბრძოლა არ მოგველის და აქედან გამომდინარე ფაქტია რომ ჩვენთვის საშინაო არენაზე იქნება ეს თუ გასვლით შეხვედრებში ჩვენი გულშემატკივრის თანადგომა და მხარდაჭერა ძალიან დაგჭირდება. ჩვენ ნამდვილად განებივრებული ხალხი ვართ იმ თვალსაზრისით რომ დიდი არმია გვიმშვენებს მხარს გულშემატკივრების და მე ყველა ზესტაფონელს შეიძლება არაზესტაფონელს და საბედნიეროდ საკმაოდ ბევრი ესეთი ადამიანი რომელიც სულაც არ არის დაკავშირებული ასე ვთქვათ რაღაც გენეტიკური კავშირით ამ ქალაქთან თუმცა ჩვენი კლუბის გულშემატკივარია ალბათ პოლონური გულშემატკივართა კლუბი გავიხსენოთ თუნდაც საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის და რა ვიცი და ბევრი რა ვიცი ყველა კუთხეში საქართველოს საზღვარგარეთ ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობს ნერვიულობს ჩვენ ამბავს და ეს ძალიან ასე ვთქვათ ისეთი მომენტია რომელიც ორმაგ ძალას და ენერგიას გვაძლევს საერთოდ რომ ჩვენი საქმე კარგად გავაკეთოთ. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ დღეს სტუდიაში მოგზაურობისთვის. ასევე მინდა მომავალშიდაც შეძლების დაგვარად გავიხედო და თქვა ის რომ თქვენ კიდევ არაერთხელ უნდა გიხილოთ ამ ეთერში, იმიტომ რომ ზესტაფონის პროგრესი, ზესტაფონის წარმატება ალბათ მნიშვნელოვნად განაპირობებს თვითონ ამ ქალაქში სპორტის ბუმს. მინდა წარმატებები გისურვოთ იმ დიდ და მნიშვნელოვან საქმეში, რომელსაც ეჭიდებით და მინდა გისურვოთ ის რომ ყოველი წელს ზესტაფონი წინ და წინ გვეხილოს ლიგაში და სულ მალე გუნდი დაბრუნებოდეს თავის იმ ლოგიკურ ადგილს, რომელიც არის უმაღლესი ლიგა და მე პირადად სხვაგან ზესტაფონი თავისი მიდგომებით, არსით, ტრადიციებით თუ გაქანებით ვერ წარმომიდგენია. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და აუცილებლად შემდეგ ეთერებში კიდევ დაგმადიჟებს სტუმრად გადაცემას. დიდი მადლობა ბატონო ალეკო, მე კიდე ჩემი მხრივ მინდა თქვენ და თქვენ არაჩვეულებრივ გადაცემას წარმატებები, მრავალი კარგი საინტერესო სტუმარი და ტელემაყურებელთა გახარება გისურვებთ. უგუნესი მადლობა. გადაცემის ბოლო ბლოკში არ შემიძლია არ შევიხო კვირას საღამოს გასამართ საინტერესო მატჩებს. ტრადიციულად ვისაუბრებთ იმ მატჩების შესახებ, რომელიც ბოლო უქმე დღეს გამორჩეულია და ასე ვთქვათ, ორშაბათი მძიმე დღეა და მძიმე დღის წინ პატარა გატვირთვა ნამდვილად არ გვაწყენდა. აქედან გამომდინარე, შევეხოთ იმ თამაშებს, რომლებიც გულშემატკივრების ინტერესს იწვევს. ესპანეთში გვაქვს ერთი კარგი თამაში, გვიანის თამაში, სადაც ატლეტიკო და ვილიარეალი შეხვდებიან ერთმანეთს. ვილიარეალით დავიწყებ ეს გუნდი შედარებით არათანაბრად თამაშობს, თუმცა იგივე შემადგენლობა ძალიან კარგია და აქვს თამაშები, როდესაც გრანდებს მაგრად ამწარებს ხოლმე და სისხლსაც უგშრობს. იოლი შეხვედრა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ზოგადად ატლეტიკო წლევანდელ სეზონში მე არ მომწონს. ვერ თამაშობს გუნდი იმ ფეხბურთს, რომელსაც მისგან ჩვენ ველით პირველ ლიგში ზესშემტევი ფეხბურთი ახარ მაქვს საუბარობა, თითქოს ბალანსი ოდნავ მორღვეულია, მაგრამ ამ ყველაფერს აქვს მეორე მხარეც და მოდი მედლის მეორე მხარეცაც შევხედოთ. ჩვენ ვნახეთ ატლეტიკოსა და ლივერპულის შეხვედრა ჩემპიონთა ლიგაზე, სადაც აბსოლუტურად თითქმის ყველა მიიჩნევდა, რომ პირველივე მატჩი ატლეტიკოს სტატუსს მიუხედავად ის რომ გუნდში დიეგო სიმეონე არის, ის რომ კარგი ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული წინვალე ფორმაში მყოფი ლივერპული, რომელიც არასდროს მარცხდება და უშუალოდ ამ მიმდინარე სეზონში ის პირველ თამაშშივე გადაწყვეტდა ორ-რაუნდიანი დაპირისპირების ბეძს და მოხსნიდა ყველა კითხვის ნიშანს. თუმცა მოხდა პირიქით, ატლეტიკომ გაიმარჯვა და დიდი ნერვების წყვეტა მოელის ენფილდზე
თვითონ ინგლისურ პუბლიკასაც და ლივერპულის ფეხბურთელებს და იურგენ კლოპს. ჩემპიონთა ლიგაზე თქვათ ამ შემთხვევაში ნაკლებს ვისაუბრთ, იმიტომ რომ იქამდე დიდი დროა დარჩენილი და ბევრი რამე შეიძლება შეიცვალოს, თუმცა ერთ ვიტყვი რომ ძალიან საინტერესო იქნება ატლეტიკოს ხილვა ლივერპულთან გამარჯვების შემდეგ, როგორი იქნება ეს გუნდი, ზოგადად რას შემოგთავაზებს, იქნება თუ არა ცოტა უფრო მეტად შემტევი და რა სათამაშო მოდელს აირჩევს დიეგო სიმეონე. რაც შეეხება თვითონ თამაშის ხასიათს, ალბათ უფრო მაინც მე ვიტყოდი რომ ფრთხილი ფეხბურთზე გავაკეთებდი ფსონს, მაგრამ მეორეს მხრივ აგერ ვალენსიასთან თამაშმა თუნდაც გვიჩვენა რომ ატლეტიკო ყოველთვის არ არის ხოლმე ჩაკეტილი და ხანდახან სიმეონე თავის ფეხბურთელებს აძლევს იმის საშუალებას რომ შეუტიონ მეტოქის კარს, ბევრი გაიტანონ, ბევრი გაუშვან. მოკლედ მართალია არ არის გრანდების თამაშები, თუმცა მე მიმაჩნია რომ კვირას აუცილებლად უნდა ჩაუждდეთ დღეს, კვირას აღამოს აუცილებლად უნდა ჩაუждდეთ ამ ორ თამაშს და უყუროთ, კარგი განწყობა შევიქმნათ სამუშაო კვირის დასაწყისში, რაც თავისთავად დაგვეხმარება იმაში, რომ მე ჩვენი ასე ვთქვათ სამუშაო, ყოველდღიური სამუშაო კარგად შევასრულოთ, დადებითი ემოციები მივიღოთ, ჩაუждდეთ ფეხბურთს. მე მინდა დაგემშვიდობოთ, თქვენ წინაშე იყო სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი ალეკო კაკაურიძესთან ერთად. მადლობა მინდა მოგახსენოთ ყურადღებისთვის.